ხომ და ქალბატონებო, როგორი ადამიანია ჩვენთან სტუმრად ქალი, რომელიც ნამდვილად ყველას უყვარს, ამაში მილიარდი პროცენტი დარწმუნებული ვარ, ქალი, რომელიც ანათებს და ასხივებს თავისი ხმით, თავისი ემოციით, თავისი ღიმილით და რაც ყველაზე მთავარია, ჰაი კლასის პროფესიონალიზმით, ქალი, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ჩემი ძალიან კარგი მეგობარი სოფო ნიჟარაძე ჩვენს ეთერში. როგორ ახარ? Та როგორი ტაშია? ტაში როგორი? როგორ ვიქნე? მოიცა კიდე ერთხელ მოგასმენინებ ტაშს, რა სამბობტო? აბა. გადაზარევად, ვაშა მიხარია, რომ ესეთი ჩვენი თანამშრომლობა პირველად შედგა და შედგა, როგორც იქნა ჩვენ სცენაზე არაერთხელ ყოფილვარ ერთად და ახლა უკვე სტუდიაში ერთად ვარ და მიხარია შენთან ყოფილი. სხვათაშორის მე ბედნიერი ვარ, რომ მხოლოდ და მხოლოდ სამჯერ დამჭირდა შენთან თქმა, რომ სოფო მოხვალ ჩვენთან და შენც მითხარი, რომ აუცილებლად მოვალ და როგორც კი აი პატარა დრო გამოუნახეთ და მოგიტაცეთ სტუდიიდან. აბა, როგორ? უპირველეს ყოვლისა, მადლობა მობრძანების და აი ესე დატვირთული გრაფიკი, რომ ფაქტურად გვერდზე გადადე და მოხვედი ჩვენთან. ინციდენტს თუ არ გავიხსენებთ ორი დღის უკანდელს, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, როგორ ახერხებ აი ამ ყველაფერს ერთად. ეს ალბათ ძალიან დიდი სიყვარულის ამბავია და ძალიან დიდი ერთგულების საქმისა, რომელსაც ნამდვილად ბადალი არ აყავს. ხო, ну, რა თქმა უნდა, ეს არის ჩემი საქმე და ამისთვის ვარ და მე ვერც წარმომიდგენია სხვანაირად, რომ რამე სხვა გამეკეთებინა ალბათ. ხანდახან კი მიფიქრე იმდენად რთულ პროფესიაში შევყავი ფეხი, რომ მიფიქრია, რომ აი რომ არ ყოფილიყავი მომღერალი, ჩემთვის ხო წყნარად ვიქნებოდი ექიმი ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ექიმების ოჯახიდან მოვდივარ, მაგრამ მე მიფიქრია, რომ მე ისეთი შარიანი ვარ, რომ იქაც რაღაცა პრობლემა მიქნებოდა, ასე რომ წყნარად ვერცერთ პროფესიაში ვერ ვიქნებოდი, თვითონ ეტყობა ესეთი აქტიური ადამიანი ვარ. ამიტომ ბედნიერი ვარ იქ სადაც ვარ. რა თქმა უნდა, მოვედი შენთან ახლა რაზე ელაპარაკი და ფეხით მოვედი. სხვათაშორის პირველი შემთხვევა არის, რომ ადამიანთან რო ძალიან მიიჩქარი, ხო იცი და ანუ არ დამაგვიანდეს მეთქი, თან მანქანა მაქვს გაფუჭებული, აი ეს მე ის ისტორიაც კი მოგიყევი, როგორი ისტორია მქონდა, ნახევრად სასაცილო და ხო და აი ესეთ შემთხვევაში შემეთქო დავტოვე მანქანა და ისეთი საცობები იყო, რომ ფეხით წამოვედი, ალბათ ერთი 15 წუთი ვიარე, გავერთე, იმიტომ რომ ლაივ ჩართვა მქონდა და ვაანონსე ჩვენი ლაივიც ასევე, რომ ვიქნებოდით დღეს ეთერში და გვექნებოდა პრემიერა და კიდე ბევრ რაღაცებზე ვიჭუკჭუკებდით და ვილაპარაკებდით. ნამდვილად ბევრ ამბავზე გვექნება საუბარი. უზარმაზარი გამოცდილება მუსიკალურ თეატრში, მუსიკლებში, ეს საზღვარგარეთ. როდესაც სოფომ აი უზარმაზარი ტრამპლინი გადალახა და აი მართლა ძალიან დიდი საქმე გააკეთა. მე ვიცი რომ რომეო და ჯულიეტა იყო საზღვარგარეთ. პირველი იყო ჩხიქთა ქორწილი, რომეო და ჯულიეტა, ნოტერდამ და პარი და ნუ მე უკვე 2008 წელს უკვე ამიყვანეს სტანისლავსკის თეატრში და ოპერეტის თეატრში და რამოდენიმე ვიდეოს ნანახი მაქვს. იქ ვიყავი უკვე ახალი პრემიერების კეთების პროცესში, როდესაც გრაფ მონტეკრისტოზე ვიყავი ვალენტინა, სხვათაშორის იმ მაშინ ისეთი პატრა გოგოს როლი მქონდა და მერსედესსეც ესე თქვათ შემდეგ უკვე ყოლაპარაკი მოვიაზრებოდი, იმიტომ რომ ნუ ასაკობრივად ცოტა უფრო დიდი უნდა ყოფილიყო. აი ახლა უკვე შემეფერება იმდენი დრო გავიდა, მაგრამ რა თქმა უნდა უკან ვეღარ დაუბრუნდები. Ну, а ესე მოხდა, რომ ცუდი პერიოდი დამთხო, მე წამოვედი, ეს არაერთხელ მithkvam სამაზე უკვე და მილაპარაკია, ძალიან ბევრმა იცის, ბევრმა შეიძლება არ იცის, მაგრამ დავტოვე ეს ყველაფერი და წამოვედი. თუმცა აი დამიგროვდა იქ, რა თქმა უნდა, იქ დაიწყე ეს მუსიკალური თეატრების გამოცდილება და იქ შევიძინე და იქ იყო პირველი განათლებაც იქ მივიღე და შემდეგ უკვე აქ გავაგრძელე, უკვე ერთათაც ვაგრძელებ შენთან ერთად, ასე რომ კიდე დარწმუნებული ვარ ახალ თეატრშიც რო გადავალთ, უკვე იქაც ბევრი ახალი რეპერტუარი შეემატება და საინტერესო სპექტაკლები იქნება, როგორც მუსიკალური, ისევე არამუსიკალური. მაგრამ სინამდვილეში მუსიკალური სპექტაკლის ესე ვთქვათ გემო რო გავიგე უკვე ძალიან დიდ სცენაზე რომეო და ჯულიეტაში, მაშინ მივხვდი, რომ ეს იყო ის საქმე, რომელიც ძალიან ძალიან მინდოდა რომ მეკეთებინა და აი ეს რაღაცა
რო ამბობენ პათეტიკურად ხარ ღერს, მაგრამ სცენის მტვერი და ასე შემდეგ და ყველაფერი პირველად რო აბარა 16 წლის ასაკში რო ესე რო მოხდა, რა თქმა უნდა, იმის შემდეგ ამ საქმესთვის უკვე თავი აღარ დამინებებია და თავი არ დამიშურია. ნამდვილად. მე მახსოვს რამოდენიმე ნაწყვეტი მაქვს ნანახი რომეო და ჯულიეტასი. ეს იყო დედანში ხომ არისო? ან ინგლისურად არა, ეს იყო ფრანგული მიუზიკლია და ამიტომ იყო გაკეთებული რუსული ვერსია, მთლიანად ნათარგმნი იყო, ზუსტად იგივენაირი, ნუ რაღაც რაირი რაღაც მიზანსცენები, რა თქმა უნდა, თვითონ უკვე შეცვლილი იყო, ცოტა უფრო დააპგრეიდებული ვერსია იყო, მაგრამ ეს ფაქტიურად იგივე იყო, უბრალოდ სხვა ენაზე. ხო, იმიტომ რომ რამოდენიმე რეცენზიაც მაქვს ნანახი წაკითხული და აკებდნენ და ადიდებდნენ ნიჟარაძეების გვარს. Ну, თავიდან კი იყო პრობლემა, მინდა გითხრა ლაშა, რომ იქ იყო სამი, ესე ვთქვათ, ჯგუფი და პირველი, ესე ვთქვათ, საპრემიერო კასტი ჯერ კიდევ ბოლომდე არისო ცნობილი. მიუხედავთ იმისა, რომ იყო ერთი კასტი, რომელიც უფრო ხშირად რეპეტიციობდა და რომელიც მუდმივად იდგა სცენაზე, მეორე უკვე შემცვლელი და მესამე აი ძალიან რაღაც რომ მომხდარიყო, რეზერვი იყო. ამიტომ პირველში ვიყავი, მაგრამ მაინც არისო ეს იმის დამამტკიცებელი და მაჩვენებელი 100%-იანი გარანტი, რომ შენ იქნებოდი თქვა პრემიერის ძირითად სასტავში, ბოდიში რუსულში. ხო, ამიტომ ბოლომდე ველოდებოდი ამას და ბოლომდე რაღაცა შიში მქონდა, რომ არ ვიქნებოდი და სხვათა შორის ჩემი გვარიც კი რაღაცნაირად ხელს არ მიწყობდა ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ქართველი ვიყავი და იქ კი ყოფილა, შემდეგ უკვე ვისთანაც დამეგობდი კიდევაც, მათ უკვე მერე გამეხსნენ, რა თქმა უნდა, და თქვეს რომ აღიარეს, რომ ეს პრობლემა იყო, რომ რუსეთში, მოსკოვში ამხელა მიუზიკლის პრემიერა ტარდებოდა, სადაც ну, არ ვიცი. ქართველი მთავარ როლს თამაშობდა. თავარი როლი თან პირველ რგოლში, რაღაცნაირად შემდეგ შე პირველ შემადგენლობის მეორე შემადგენლობაში კიდევ კარგი, მაგრამ არ აღშავს ჯანდაბას იყო, მაგრამ საპრემიერო დღეს, საპრემიერო დღე არის მოგეხსენება ყველაზე მთავარი. ყველაზე მთავარი. და ეს არის ყველა, როდესაც ჟურნალისტები მოდიან წინა დღეს, როდესაც ტელევიზიები მოდიან, როდესაც აი მართლა შეიძლება მეორე დღეს უკვე პრემიერის მერე თავბრუდამხვევი, ესე ვთქვათ, პოპულარობა დაგაწყდეს თავს და 16 და 17 წლის ბავშვი რო ხარ, მაგ დროს ნამხელა რაღაცაა და როგორ то ორმაგად განიცდი ამ ყველაფერს და ჩემთვის აი ის პირველად იყო, როდესაც რა თქმა უნდა შეიძლება მანამდეც იყო, როდესაც რაღაცა ძალიან გამხარებია და მიტირია, მაგრამ პირველი დასამახსოვრებელი აი მართლა სიხარულის ცრემლები, რომელიც მე მახსოვს და როგორ მახსოვს როგორც პირველი სიხარულის ცრემლი იყო სწორედ მაშინ, როდესაც დასახელდი საპრემიერო შემადგენლობაში. ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენთან სტუმრად, როგორც იცით, როგორც გესმით და როგორც ხსენებათ, როგორც მოგახსენებთ, სოფო ნიჟარაძეა კიდევ ერთხელ მოგესალმები სოფო. ისევ აკეთებს. სხვადასხვა ყველა გიჟდება ამ ტაშზე, ვინც მოდია ჩვენთან და რუსა ბორჩელაძეს რომ მოვასმენინე ეს ტაში, ხო? აი მე საი და მითხრა და ასე რომ მოდი ახლა ვისაუბრო. ეს ესეთი ტაში თეგებები შენ სტუმრებს და მომწონს. აი რაღაცა ხალის მატებ და უკვე აი რაღაც სტიმულს. ყველას კი არა. კი. სიმღერის ბოლოს რა შევასრულო? აუცილებლად, აუცილებლად. სანამ სიმღერას დავიწყებ, სანამ სიმღერას დავიწყებ, მანამდე ორი სიტყვა მინდა რომ ჩვენს სპექტაკლზე თქვა, რომელიც დათომ დადგა ესე მოწოდების სიმაღლეზე. ო, ყველა სხვა სპექტაკლისგან განსხვავებული, იმიტომ რომ ამდენი სიხალისე, ამდენი სიცილი და ამდენი, არ ვიცი, იუმორი არც ერთ სპექტაკლში ნამდვილად აქამდე რაც მითამაშია არ ყოფილა. ამ ხრი ძალიან განსაკუთრებულია, იმიტომ რომ ხალხი ზუსტად ამისთვის მოდის, როგორც ვამჩნევთ, ხო? ანუ საბედნიერ სახეებს უკვე რომ გამოვდივართ და ბოლოსკენ რომ მიდის და უკვე სადაც უკვე ხედავთ ოვაციებს და ტარს და გაბადრულ სახეებს, აი ეს არის ალბათ ჩვენთვის ყველაზე დიდი საჩუქარი და ბედნიერება. ამიტომ ამ სპექტაკლზე მოდიან სიამონების მისაღებად დასასვენებლად და აი რაღაცნაირად
მთელი კვირის განმავლობაში გაყვება, მე მგონი ეს, იმიტომ რომ ვინც კი მასულა ნამდვილად არ არსებობს, რომ არ აღნიშნოს, ან არ მომწეროს, ან რაღაცა ძალიან დიდი მადლიერება და სიყვარული არ გამოხატოს და ყოველას აქვს ხათაშორის სურვილი, რომ კიდევ დაესწროს. სამწუხაროდ ვერ შოულობენ ბილეთებს. სამწუხაროდ არის ეს პრობლემა, იმიტომ რომ არც ესე დიდი დარბაზია, ამიტომ როგორც იდება ბილეთები ეგრევე ყველგან იყიდება. ეს ძალიან დიდი ფუფუნება აქვს მუსიკალური მუსიკისა და დრამის თეატრს, იმიტომ რომ ძალიან პოპულარულ სპექტაკლებს აკეთებს და ესე ვთქვათ მაყურებელი ყავს თავისი და თავისი ესე ვთქვათ დიდ გულშემატკივარი, რომელიც ამ ჩასაფრებული ამ ბილეთებზე და ყიდულობენ, ამიტომ სულ არის ბილეთების პრობლემა. მაგრამ ისიც არის, რომ საკმაოდ ხშირად არის ესე ვთქვათ რეპერტუარში, რაც პრემიერები დაიწყო, თვეში 5-4 სპექტაკლი მინიმუმ გვაქვს ხოლმე, ამიტომ ეხა კიდევ დაგვჭა 2, იმიტომ რომ შუჩი და რვაში ეს სეზონიც უკვე ვამთავრებთ და უკვე შემდეგ ახალი სეზონიდან ამც ახალ თეატრში როგორ მინატრო, როგორ მინდა, მაგრამ რას ამბობ? როგორ გვინდა ყოველას, მაგრამ ნუ ეგეც შორს არ არის უკვე ეს ჩვენ. ნამდვილად, მეც ესე მგონია. მოკლედ კიდევ ბევრ ადამიანს ეკრება შესაძლებლობა, ვისაც ჯერ არ უნახავს, ნახოს ეს სპექტაკლი, იხალისოს და დაიმუხტოს დადებითი ენერგიით და მე იყოს კარხასიაზე მთელი კვირა გახვას ეს. ნამდვილად, ნამდვილად. მე მახსოვს შენი პირველი შემოსვლა რეპეტიციებზე. რო გამწუწეთ ეგეთ გახსოვს? ხო, ეგ უნდა მეთქვა ახლა. ჩვენ ესეთი ისა გვაქვს ტრადიცია, გვაქვს დოისაკ ესეთი ტრადიცია, რომ პირველი ვინც შემოდის რეპეტიციაზე და სცენაზე, ჩვენ სცენაზე, სხვადასხვა ნანიტას იგივე მედიაცია. ისუ გაიწუწა და სოფო არ ელოდებოდა და შამპანურით აი ესე ფაქტურად დავამშვენეთ ჩვენი ახლა ჩემოს. ხო, შეიძლება რომ ერთი ბოთლი იყოს ან რაღაც. ყველა მსახიობს რომ თელ დასრო ეჭირა ეს ბოთლები და მე კარგი ალკოჰოლის სუნი კი იყო რეპეტიციაზე. თუ გავაგრძელეთ რეპეტიცია. სოფო ვერ გაგიშვებ. ნამდვილად ვერ გაგიშვებ ისე რომ ერთი არ გვიმღერო ცოცხლად. მე მესმის რომ დატვირთული გრაფიკის გამო ყოველთვის ვამბობ ხოლმე, ვსივარ, როდესაც სპექტაკლის ბოლოა და გისმენ, ოღონდ მართლა გისმენ და აი სულ ყველა, აი ყველა ფრაზა, აბსოლუტურად ყველა ფრაზა არ მეორდება. აი ხო შეიძლება რომ აი გუშინ რო ფრაზა გააკეთა, აი მიმსგავს, აი მიმსგავსო შეიძლება იყოს ფრაზა. ხო, ექსპერიმენტები, შენც ეგრე გაქეხო, გაჩერდი ზუსტად გისმენ ხოლმე და აი მართლა როგორ ველოდებით რომელ ფრაზას, აი შენ რო იკლამას ხო ჭოჭას აკეთებ, აი გარ არსებობს რომ ეკურისებში არ ვიყო და მე აი ესე დაგიძახო, იმიტომ რომ აი აი ისე ჩახო ხოლმე რომ აი გულს მალამოდ მოეფინება. ეს ესეა საერთოდ, ჩვენ ვცდილობთ კი არა და ალბათ თავისით მოდის, რომ არ გვინდა რომ ერთმანეთს დაემსგავსოს. თამაშიც, რა ვიცი, ეს ყველაფერი პარტნიორზეც მერე დამოკიდებულია, რომ სხვანაირი ხდება და ამიტომ არის ის, რომ აი რომ გვეკითხებიან ხო ხშირად, რომ ერთი და იგივეს რომ თამაშობ არ გბეზდება და მეუბნები რომ არ თამაშობთ ერთი და იგივეს, იმიტომ სხვადასხვანაირი გამოდის ყოველ ჯერზე, სიმღერა სხვადასხვანაირი გამოდის, იმიტომ რომ ემოციური და თვითონ რაღაცა ატყობა შინაგანი განწყობაც მოქმედებს ამ ყველაფერზე, როგორ უნდა შეასრულო, ხანდახან კარგი არ გამოდის, ხანდახან უფრო ემოციური გამოდის, ხანდახან ვოკალურად უფრო გამართული გამოდის, მაგრამ შეიძლება ემოცია დაგაკლდეს და ესე შემდეგ ალბათ განწყობასაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ მიუხედავად იმისა, ჩვენ ისეთ პროფესია გვაქვს, რომ ჩვენი განწყობა ხარისხს არ უნდა ესე ვთქვათ ეტყობოდეს, თორე აი რაღაც პატარა ნიუანსები და დეტალები რა თქმა უნდა არის, რომელიც მოქმედებს, თუმცა ჩვენ გამოვდივართ, მაინც არ აინტერესებს არავის როგორ ხასიათზე ხარ, სულ ხასიათზე ხარ, რა ხეთქო და რომელ საძე გაიღვიძე, რომელ დაიძინე, ეხა ის შევაპარები და სადაც მეძინა. ხო, აი უნდა იმართლა ხედავთ? ეხა თავის გამართლების შეპარება იყო, მაგრამ ნუ შევეცდები. ნამდვილად, ნამდვილად, სტაბედის მონახევრიაო, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ შედეგი იქნება, ნუ უმაღლესი. ნუ რახან დავამატებ ამას, ბოდიში გაწყვეტინებ, რახან უკვე მიუზიკლებზე ვლაპარაკობთ და ჩვენს წარსულზე და ახლანდელ მიუზიკლებზე ვილაპარაკეთ. მოდით ნოსტალგიური რაღაც ესეთი, როგორ მიყვარდა ეს სპექტაკლი, როგორ მიყვარდა ყველას და საერთოა ჩვენი ესე ვთქვათ საერთო ნოსტალგია გვაქვს, მოდი ამ სიმღერას ვიმღერებ ისე. ნამდვილად. ქეთო და კოტედან. და ყველაზე მთავარი პრემიერა, რომლის გულისთვისაც შენ ფაქტურად მთელი 100% აქვს მოხედი და ჩემი გულისთვისაც მოხედი. 50 50 50 შენ ხარ 50
ათი პრემიერა. ძალიან დიდი. სხვადასხვანაირი ლაივ შესრულება ისინი მოთხოვნაა. კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. სიმღერა რომელიც ყოველას უყვარს, ძველი ჰანგი. ნამდვილად. და სიმღერა რომელიც აი ყოველასთვის საყვარელია. 20 სიტყვა აი ამ საოცარ სიმღერაზე, ამ ფანტასტიკურ შესრულებაზე და ფანტასტიკურ პარტნიორზე ასევე. იმიტომ რომ რა ვიცი, მე თუ მკითხავ ძალიან კარგი და ნიჭიერი ახალგაზრდა პიროვნება. გიორგი მართლა პირველ გიორგი კელაპრიშულზე გვაქვს საუბარი. პირველივე გამოჩენის თანავე განსაკუთრებით მომეწონა და როდესაც მოვიდა კასტინგზე მხოლოდ ქართულის მეორე სეზონის, აი რაღაცნაირად გულმა მიგრძნო, რომ ამ ბიჭს მომავალი ექნებოდა ამ პროექტში და აღნიშნე კიდევაც იქ. შემდეგ უკვე ესე ვთქვათ, ჩემი ოქროს ღილაკზე დაჭერით გავისტუმრე ლაივ კონცერტებზე პირდაპირ და იქ რაც მოხდა, თქვენ გადასარავად იცით, რომ ხალხმა ძალიან შეიყვარა მისი ჯანდაცმული თბილი და ლამაზი ხმა და გამარჯვებულის ტიტულიც გადაულოცა ჟიურისთან ერთად და მეორე სეზონის გამარჯვებული გიორგი კელაპტრიშვილი სიმბოლური იყო, ესე ვთქვათ, ჩვენი ეს სიმღერა. ანუ ჩაგვეწერა ერთად. გიორგი ამ სიმღერით გამოჩნდა კონკურსზე, პირველი მოვიდა და გიტარის თანხლებით თვითონ შეასრულა და იმღერა ეს სიმღერა და აი ამით მოვიხიბლეთ. შემდეგ დასკვნით კონცერტზეც ფინალში იმღერა, ოღონ სხვა ვერსია, ნიკოლოზ რაჭოლთან ერთად, მაესტროსთან ერთად, რა თქმა უნდა, და ახლა მეორე მაესტრომ ზვიად ბოქვაძემ გაგვეკეთა ჩვენ იმდენად რამდენადაც ეს მისი სავიზიტო ბარათი სიმღერა იყო, ესე ვთქვა, თავის ოქროს ღილაკის ყველაფერთან ერთად და მენტორთან ერთად, ესე ვთქვა, ჩემი თავი ეს წარმომიდგენი, იმიტომ რომ ფაქტიურად მისთვის და ყველასთვის მენტორი ხარ შენი, ვინც ყველანი ჟურის წევრები მენტორები ვართ ფაქტიურად. ამიტომ აი ესეთი კოლაბორაცია შედგა, ეს გიჟდები ამ სიმღერაზე მართლა. ნოდარ გიგაურის ფანტასტიკური სიმღერა, ტექსტი არის დოდო გვიშიანის, ესეთ მაესტრო ზვიად ბოლქვაძის არანჟირება, ბრავო რეკორდში ჩაიწერა, ნიკოლომიძემ გადაიღო კლიპი, რომელიც ძალიან ჩქარა, ერთ დღეში ფაქტიურად რამოდენიმე საათში გადავიღეთ, იმიტომ რომ ძალიან გოჩქარებოდა უკვე ამ სიმღერის გამოშვება. მოგეხსენება, რომ მესამე სეზონი იწყება უკვე და ჩვენ გვინდოდა, რომ წინსწრებათ, ესე ვთქვათ, აი ესეთი სურპრიზი შემოგვეთავაზებინა მხოლოდ ქართულის მსმენელისთვის და არა მარტო მხოლოდ ქართულის მსმენელისთვის. მადლობა მინდა გადაუხადოთ განსაკუთრებით ნიკა გვარამიას, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, აიღო ხელში ეს ყველაფერი და პროდიუსინგი გაუკეთა მუსიკალური და ყველანაირი ამ ყველაფერს და გიორგი გაბუნიას, იმიტომ რომ ამ სიმღერაში ჩემი ფაქტიურად პროდიუსერი აღმოჩნდა და ძალიან კარგი ხვეწები, რომ მთლიანად ესე ვთქვათ, ჩემს პროდიუსინგს მიყოს ხელი, მაგრამ არც საცალია მაგისთვის სამწუხაროდ. და მადლობა ზვიად ბოლქვაძეს, ნიუტონს, ქემოს, რომელიც საოცრად უკრავს საყვირზე, ნუ ირაკლიშღენს დურუს და ასევე ჩელეს, რომლებმაც აი მართლა ბოლო ორ დღეში იწვალეს და აი ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ მოესწროთ ეს კლიპი, და დათუნა სულიკაშვილს, რომელმაც აი ეს უცფათ აი ყველაფერი მართლა უცფათ შეგმოსა, აი მართლა ძალიან ძალიან ჩქარა იყო ყველაფერი და ძალიან ნერვიულობდით, როგორი გამოვიდოდა ეს კლიპი. თუმცა სიმღერაზე ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, ბევრი ვიფიქრეთ და ნამადლობა ნიკოლომიძეს, რომ აი ესე არ დაიშურა დრო და ენერგია, რომ ეს კლიპი მოგვესწრო და ესეთი გამოსულიყო, როგორიც ჩვენ მინიმალიზმზე გვქონდა ესე ვთქვათ სწორება, გვინდოდა რომ ყოფილიყო ძალიან მინიმალისტური, ძალიან სადა და რაღაცით გამორჩეული ეს შედგა, ნამდვილად შედგა კლიპი, იმიტომ რომ ეხლა 21 საუკუნეა და ყველა რაღაცა სადა კლიპებზე არის გადასული, ვიდეოებზე. მთავარია რომ მუსიკალური ტრეკი ის მოგაწოდეს სათანადოდ, რომ მას უხდებოდეს და ჰარმონიულად ჯდებოდეს და ვფიქრობ, რომ თვითონ სიმღერა ისეთი, რომელიც დიდად გადატვირთულობას არ მოითხოვს და მინიმალისტური და სადა გვინდო და რაც მგონია, რომ გამოგვიდა ხალხზე არის უკვე გადაწყვეტილება, მოეწონება თუ არ მოეწონება. ნამუშევარი არის ესეთი, კლიპი უკვე დაიდო დევს YouTube-ზე და მალე Music Box-ის ეთერშიც იქნება, რუსთავიორის ეთერშიც უკვე გავიდა, PS-ში იყო პრემიერა და აი თქვენთან ახლა შედგება პირველად რადიო პრემიერა.
ძალიან დიდი მადლობა სოფო მობრძანებისთვის, ძალიან დიდი მადლობა ამ საოცარი ფანტასტიკური სიმღერისთვის. იგი თქვენ მადლობა ძალიან. არაჩვეულებრივი ჩვენთან ერთად ყოფნისთვის და ყველაზე მთავარი იმისთვის, რომ აი ასე არ გვაძლევ იმის საშუალებას, რომ ოდნავი მაინც მოვდუნდეთ შენს პატივისცემაში და სიყვარულში. ასევე დიდასტურებთ იგივეს ნამდვილად. მადლობა ყველაფრისთვის, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ აი ახლა თქვენს ეთერში პირველად გაჟღერდება ძველი ჰანგი, ახალი შესრულებით. ნამდვილად, ძველი ჰანგი, ახალი შესრულებით. ეს აპლოდისმენტები შენ. დიდი მადლობა. ცოტა კი დაგღალე, მაგრამ არა, აბსოლუტურად არ დამღალე. პირიქით ძალიან სასიამოვნო იყო და იმდენი ხანი ვიყავი, მე მგონი ძალიან უცბად გასულა დრო, კი, ნამდვილად ძალიან უცბად გასულა დრო. დიდი ხანია უკვე აქვარ ფაქტებად. ხო, 35-40 წუთია. ხო, და ნახე როგორ ჩკაჩკარა გასულა. ნამდვილად. კარგ რესპონდენტს ყოველთვის აი ესეთი უცებს ხარტად ხდება ხოლმე ყველაფერი.